დეილოცე მამა. ბიჭებო, ჯარისკაცებო, საქართველოს შვილებო, მგლებო, ნადირებო. კაცებო. აი ამ ეს დამრჩა. ო. სულ სიყვარულში და ძმობაში. გილოცავ. ვაჟას აქვს ნათქვამი ვაჟას. დღეს ზოგჯერ გლის ყმუილი ამშვენებს. კი ბატონო, და მგლები, ნადირები. აი აფხაზეთის ქართველები სულ სხვა. ის აფსუა მეგრელები და რუსკიე გრუზინი. <laughs> ჯიგარი ხალხი აფხაზეთის ქართველობა. ბევრი ვერ უგებს მაგათ. აფხაზეთის ქართველობა, აფხაზეთის კუთვნილი შვილი, ძე, გილოცავთ აქედან. შენი ადგილის დედა იქა აფხაზეთში. გილოცავთ ყველა აფხაზეთიდან დევნილს, სამაჩაბლოდან დევნილს, ყველა ქართველს. ამ წმინდა სითხით. თანამედროვე ვარიანტია. თან ამ წმინდა სითხით 2025 წელიწადს გვერდი იყოს თქვენი შემწე ამ რთულ, მაგრამ საპატიო გზაზე, რასაც ქვია, იყო ქართველი, იყო ჯარისკაცი და იყო შენი ქვეყნის ღირსეული მამულის შვილი. ამინ. მრავალს და მრავალს შობა ახალ წლებს, რო კარგად ვეყოლეთ. ამინ..